Полипатимребис мимартва საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს აპრობილიდან გათავისუფლებულები პირები დავით უსუფაშვილს პრეზიდენტის იმპიჩმენტის მოთხოვნით მიმართავენ. უფლებადამცველ ნანა კაკაბაძემ ჟურნალისტებს პოლიპატიმართა მოთხოვნა ოკუპაციის მუზეუმში გამართულ პრესკონფერენციაზე გაასნო. მიმართვას ხელი 76-მა პოლიპატიმარმა უკვე მოაწერა. Კიდევ რა მოთხოვნები აქვთ ამნისტიის შედეგად გათავისუფლებულებს? Პირდაპირ ეთერში თაია მახარაშვილი ისაუბრებს. Политпатрубис мимарта ხუთ პუნქტიანია პრეზიდენტის იმპიჩმენტის გარდა ისინი მოითხოვენ მათ წინააღმდეგ გაგრძელების საქმის მასალების განსაჯაროებას ასევე პროკურატურის მიერ ობიექტური გამოძიების დაწყებას ხოლო 13 იანვრის პოლიტპატიმართა გათავისუფლების დღედგამოცხადებას ისინი ასევე ამბობენ რომ სასურველია ოკუპაციის მუზეუმს სახელი გადაერქვას და მას ეწოდოს ოკუპაციისა და პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლთა მუზეუმი ისინი კმაყოფილებას გამოთქვამენ რომ პარლამენტმა გაითვალისწინა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის Евросоюзу Сапарламенту Ассамблеи рекомендация политпатимрис статусдан დაკავშირებით და ისინი დროულად გაათავისუფლა. Როგორც კი მოიხსნება ეს გრიფის საიდუმლო, მთელი საზოგადოება სულელა დარწმუნდება თავისით, რომ ეს არის უბრალოდ პიარი და მეტი არაფერი, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა გამოიყენა თავის სასარგებლოდ. ამოდენა უდანაშაულო ხალხი ჯაყარა ციხეში უმოწყალოდ გაგწირა, თუ აიხსნება გრიფის საიდუმლო, შოკის მომგვრელი ფაქტები, რომლებიც იყიდა საზოგადოების ციხეში და რომელსაც მე პირადად ჩემი თვალით უყურებდი ამას წელწად და თითქმის წელწად ნახევრის განმავლობაში სანამ ხელისუფლება შეეცნობოდა უარესი და უფრო მძაფრი სიუჟეტების მოვლენები გავხდებით ჩვენ. ამის გარდა ასევე მინდა გითხრათ, რომ პრეზიდენტ სააკაშვილს არ აქვს მორალური უფლება იმის შემდეგ, რაც ეს გამოვლინდა და გამოვლინდა დიდი ხანია, თუმცა უბრალოდ ეხლა დღევანდელმა ხელისუფლებამ მოახდინა იყოს დღეს კავკასიის პრეზიდენტი. ჩვენ როგორც უფლებადამცველები ძალიანად უერთდებით მოთხოვნებს, რომლებიც პატიმრებს გააჩნიათ. ჩვენ შევეცდებით გაუწიოთ ლობირება მათ როგორც პარლამენტის დონეზე, ისე მთავრობის დონეზე, რომ მათი მოთხოვნები იყოს შესრულებული. ამ რეჟიმის დემონტაჟს, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანის უფლება დამცველი, რომელიც მანამდე ციცავდა ადამიანის უფლებებს და ეხლაც აგრძელებს მსგავს საქმიანობას, იქნება სოლიდარული და ჩვენ აბსოლუტურად ყველა მსგავს საკითხში დავეხმარებით პოლიტპატიმრებს. როდესაც დასტურდება, რომ ქვეყანაში იყო პოლიტიკური პატიმრები, რაც არ მოხდებოდა, რომ არ ყოფილიყო სწორედ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური ნება, რასაკვირველია, ამ შემთხვევაში მისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს. Политпатрубис მიმართვასთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიცია აქვს საპარლამენტო უმცირესობას, მათ პოზიციას ჩვენ თავარგამოშვებაში 9 საათზე შემოგთავაზებთ. მადლობა, ეს თაია მახარაშვილი იყო.